საღამოშიდობისა გმადლობთ რომ გიყურებთ. დღევანდელი მატრიცის პირველ ელემენტად მოკლე რემარკა წინა საარჩევნო პერიოდის ნაციონალურ თავისებურებებზე. Цивилизებულ სამყაროში არჩევნები ძალიან მარტივი პროცესია და სულ რამდენიმე ელემენტისგან შედგება. Политикури партиები თავის ინტელექტუალური შესაძლებლობებიდან და პოლიტიკური მრწამსიდან გამომდინარე საარჩევნო პროგრამებს წერენ და ამორჩევას წარუდგენენ. ჟურნალისტები ცდილობენ ამ პროგრამებში რაიმე რაციონალური მართვალი იპოვნონ და მაყურებელს გააგებინონ, რას უპირებს კონკრეტული პოლიტიკოსი გამარჯვების შემთხვევაში. Оппоненти политикури ძალები ცდილობენ საკუთარი პროგრამის უპირატესობა წარმოაჩინონ. Საბოლოო ჯამში კი ქვეყნის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სამოქალაქო თვითშეგნებით გამოირჩევა, ერთ შვენია როგორც წესი კვირა დღეს საარჩევნო უბნებში მიდის, ფარდაჩამოფარებულ სპეციალურ კაბინეში შედის და ბიულეტენზე მისთვის ყველაზე სასურველი ან დამაჯერებელი პოლიტიკური პარტიის გასწვრივ განლაგებულ ნომერს აღნიშნავს. ამის შემდეგ ყველა კმაყოფილი ბრუნდება სახლში, ტელევიზიიდან რაიმე სხვა საინფორმაციო საშუალებით არკვევს, ვინ გაიმარჯვა არჩევნებში და ცხოვრებას მშვიდად განაგრძობს. 4-დან 5 წლის შემდეგ ყველაფერი მეორდება. ქართველები როგორც ცნობილია განსაკუთრებული ხალხი ვართ. ამიტომ ჩვენ ქვეყანაში არჩევნების განსაკუთრებული წესებით ტარდება. თუ კი საერთოდ ტარდება. განსხვავება პირველივე ეტაპიდან იწყება. პოლიტიკური პარტიების საარჩევნო პროგრამები საქართველოში ისეთივე იშვიათია, როგორც მაგალითად აქლემი. არის სადღაც ზოოპარკში 2 თუ 3 წალი, მაგრამ აქ აქლემობას მხოლოდ ვოლიერის ღობეზე წარწერით თუ მიხვდები. ესეც საუკეთესო შემთხვევაში. ხანდახან ისეც ხდება, რომ ერთი პოლიტიკური ძალა მთავარი ოპონენტის მომზადებულ პროგრამას სიტყვასიტყვით იწერს და ტექსტში არსებულ ყველა რიცხვს ძალიან მარტივად 4-ზე ამრავლებს. ადვილი გასამრავლებელია, ჯერ 2-ზე, მერე კიდევ 2-ზე. მესამე კლასის პროგრამაა. არ ჟურნალისტების თვალსაზრისით საუკეთესო მდგომარეობა. იმის ნაცვლად პოლიტიკოსებს ზდიონ და მათი დაპირებები შეამოწმოს საქართველოს პრესის წარმომადგენლები, რატომღაც ერთმანეთის ეროდიციის გარკვევას ცდილობენ. ისევ მესამე კლასის პროგრამის ფარგლებში. მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შეხარ გაუნათლებელი ჟურნალისტე. შენ თუ ამ კითხვაზე მიპასუხე, მე თქვენის აგენტოს წინაშე პირობას დარო ყველა კითხვას გავცემ პასუხს. აი, მაშინ მეტო, მითხარი ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრე ლაპარაკი. ჯეკ ლონდონი გაუნათლებელი რო ხარ იმის? და მე ვარ ბიძინა ივანიშვილთა რომ მუშაობენ გაუნათლებელი ჟურნალისტები. დიახ, თქვენ მუშაობთ ბიზნეს დაკვეთით. ამიტომაც გვაქვს ის, რაც გვაქვს. ქართული პოლიტიკური პროცესი, რომელიც ზუსტად ისევე განსხვავდება ევროპულისგან, როგორც ბერიკაობა ვენეციის კარნავალისგან. თავისთავად ბერიკაობა ცუდი არ არის, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში დღესასწაული კი არა, უფრო საგიჟეთია. მომის მინე ახლა ერთი წუთი მაგაზე გიმასუხეთ აუცილებლად. ჩამოწიეთ ხელი. ხელი ჩამოწიეთ და ლაპარაკი. რა შემოქმედი? მე მილიონის საქმემა გაკეთებული, შენ პირადად რას მიკეთე? მე რას გიკეთე და მე მონა ვარ, მონაი და ყველა იღებ. მე არა ვარ მონა. მონა ვარ. არასოდეს არ ყოფილა. ყველი ყველა მთავრობის მონა. ქართველი რო ხარ, არა ცხენია მამაკაცი რო ამბობ რომ მონა ხარ. დიდი შანსია, რომ ყველა ეს ადამიანი ხელისუფლების კონკრეტულ დავალებას ასრულებდეს. თუმცა ეს ანალიზია, ამქმედებებს კი უფრო მეტად დიაგნოზი სჭირდება. რაც შეეხება არჩევნებს, როგორც უკვე ვთქვი, სინამდვილეში ყველაფერი ძალიან მარტივია. მით უმეტეს თუ კი ყველაფერი ცივილიზებულად, წესების დაცვით მიმდინარეობს. დიქემოდა. ბოდიში. ერთი წეთი შეიძლება. როგორც სიმპათიის ცეულმა დანა. მასას ადამი წაგებული ვარდები. დიახ. არ თვალმე წარა. მე ღარ ვითამაშე? ხა, როგორ გოლიტიური სისტემაა და. როგორ სულ აღარ მოვალ მე, ა?
მე რაც ნერჩით, რაც მემართლებით, ჩემი მოგონილი სისტემა ხომ არ არის. ბერძნებმა მოიგონეს. ვიცი, დიდებული სისტემა. დააგებ, დააგებ. მოშარდი, დაისვენე სახლში. იდებული ხალხი იყო ბერძნები, ცივილიზაციას მათ შემოგვიტანეს. ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ ქართულ საზოგადოებაზე იყო დამჯერად პროფესიონალების თვალით. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა დღეს კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. სათაურიც საზოგადოების განწყობა საქართველოში. ახალ დოკუმენტში მიმდინარე წლის თებერვალში მომზადებული ანალოგიური კვლევისგან განსხვავებით გარკვეული განსხვავებებია. რამდენად მნიშვნელოვნად შეიცვალა საზოგადოების განწყობა საქართველოში უკანასკნელი თვეების განმავლობაში, მატრიცაში ფსიქოლოგი მარინა ჩიკაშვილი. შუბობს ახალგაზრდა მარინა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ესე ზოგადად რო თქვა, შეიცვალა თუ არა განწყობები მართლაც და არის თუ არა ამ დოკუმენტში ცვლილებები, რომელიც თვალშისაცემია. საღამოშუბობისა, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის, თქვენს კითხვას რაც შეეხება. Ну, დღეს წელი დღე ამაზე არის ლაპარაკი და რამოდენიმეჯერ მომიწია მაგის ამ მონაცემების გადახედვა, მან რამოდენიმე ცენტრალური საკითხია. რომლის მიმართაც ნამდვილად განწყობები არის შეცვლილი. პირველი ეს გახლავთ დემოკრატიულობის ხარისხის შეფასება საქართველოში, რომელმაც 11%-ით დაიწია. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ მედიის გავრცელებაზე, ასე ვთქვათ, ვინ რომელ ხარეს არის, ამასთან დაკავშირებით არანაირი ცვლილება არ ყოფილა. მესამე საკითხი გახლავთ ის, რომ კითხვების რაოდენობა, რომელიც საორჭოფოა და ასე შემდეგ, ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე სხვა კვლევებში იყო, ანუ პოზიციები გამოიკვეთა. პოზიციები გამოიკვეთება და ჩემთვის რაც ძალიან საინტერესო იყო, ეს გახლავთ ის, რომ არ ვიცის რაოდენობის მთქმელი ადამიანების წილი შემცირდა მთელ ამ გამოკითხვაში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში საზოგადოების განწყობას თავი დავანებოთ, ანუ ესეც საზოგადოების განწყობაზე მეტყოლებს, ალბათ ადამიანებმა თავიანთი აზრის გამოთქმა დაიწყეს. ყოველ შემთხვევაშიც ადამიანებმა თავიანთი აზრის გამოთქმა დაიწყეს, უფრო მეტიც ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ეს მათი მოვალეობაა, შესაძლოა ეს წინაკვლევებშიაც იყო ნათქვამი, რომ არჩევნებზე აპირებთ თუ არა წასვლას და თებერვლის შემდეგ, უბრალოდ ოქტომბრის შემდეგ მათი რაოდენობა ნელ-ნელა მატულობდა, განსაკუთრებით იმის კვალობაზე, რომ ახალი ოპოზიციური ძალა მხოლოდ არჩევნებს აღიარებს ერთადერთ ლეგიტიმურ გზად. ეხლა ძალიან კვეთრია და პრაქტიკულად და ამწუხარს აჩვენებს, რომ 75%-ია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბოლო არჩევნებზე, რომელიც ჩატარდა თელავში, რამდენი პროცენტი მივიდა, მე გულისხმობ მაჟორიტარის არჩევნებს, ასე ფაქტობრივად გაორმაგებულია ადამიანების რაოდენობა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ამბობენ, რომ ჩვენ მივდივართ არჩევნებზე. თუმცა არ შეიცვალა, თქვათ, პირველი 10 პუნქტი, რომელიც პრობლემები იყო, თქვათ, ქვეყნის მოსახლეობისთვის, ეს ისევ ისერჩება. სამუშაო ადგილები პირველ ადგილზე, ტერიტორიული მნიშვნელობა მეორეზე, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან საინტერესოა სამართლიანი არჩევნების საკითხმა წამოიწია წინ, იყო 10%, ახლა 16%-ს ადარდებს ეს საკითხი და ძირითადად ეს მოაკლდა, როგორც ახლა ამ დიაგრამიდან როგორც ჩანს, რომელიც წინ მიდის, სამუშაო ადგილების, ანუ იყო 63, ახლა არის 58% და 16%-მა გადაინაცვლა სამართლიან არჩევნებში. რაღაც ესე შეიძლება ალბათ ჯელობოთ, რომ ეს ზემოთ. არა, ასე ცოტათი გაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ასე შემთხვევაში უნდა შევადაროთ წინაჯერზე ადამიანების რაოდენობა როგორ ალაგებდა და მათი დემოგრაფიული მონაცემებიც უნდა ქონდეს. და ხა ჩვენ არ ვიცით. ასე მარტივად ეს არ არის. ჩვენ ყოველთვის როდესაც არის ხოლმე ლაპარაკი, რა უნდა ვიცოდეთ კვლევის შესახებ, უნდა ვიცოდეთ კვლევის შესახებ არა მარტო ეს დიაგრამები, რომელიც ახლა ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი, არამედ უნდა ვიცოდეთ მთლიანად მონაცემთა ბაზა და მეთოდიკა, ალბათ. მეთოდიკის კვალობაზეც, ნუ კარგი იქნება თუ ანკეტას დავიდებთ წინ და გვეცოდინება ეს ანკეტა როგორია და იმიტომ არის საჭირო, რომ თუ ჩვენ გვინდა რეალურად განსაზღვროთ, აი ეს 6% ვარის ხარჯზე მოიმატა, ხო? საიდანაც აწავით. არა, და დანარჩენი რიცხვები აქ პრაქტიკულად იდენტურია, არის 6% დააკლდა მხოლოდ სამუშაო ადგილებს, დანარჩენი თითო-თითო პროცენტია ცვლილება იქით აქეთ, ანუ ხმე რაღაც მათემატიკურად მიუნდექი ამას და ძალიან გავს, რომ ეს ესეთი ჰორიზონტალურად არის გადაჭრილი გრაფიკი და მხოლოდ იქ არის ესეთი ამოსული. შესაძლებელია, მე ვერ ვიდავებ იმას, რომ გინდა თუ არა ეგ ასე არ არის, მაგრამ შესაძლებელია ესეც იყოს. ზოგადად ესე რომ ვთქვა, რამდენად
სარწმუნოა ეს კვლევა. ინდია ის კვლევები ყოველთვის იწვევს რაღაც დაპირისპირებას. ყოველთვის არის რატომღაც კვლევა კვლევაა, მაგრამ ორი მხარე ჩდება ხოლმე. ერთი ამბობს, რომ ინდიაი არის მოსყიდული, მეორე ამბობს, რომ რას ამბობ. ეხლა რაღაც დღესაც არის ცდელობა, რომ თავისი ინტერპრეტაცია გაუკეთო. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მოდით ესე შევხედოთ სიტუაციას. საზოგადოებრივი აზრის კვლევები ატარებს ადეკვატურ ხასიათს რეალობასთან მიმართებაში. ეგრეთ წოდებულ და უფრო სწორად ეგრეთ წოდებულ სამწუხაროდ მეცნების დონეზე ვხარობ კონსოლიდირებული დემოკრატიის ქვეყნებში, სადაც დაცულია ადამიანის უფლებები და სადაც სიტყვის თავისუფლება არის პრიორიტეტი და სიტყვის გამო და ჩემი მოსაზრების გამო მე არ მემუქრება არაფერი. საკმარისია ჩვენ ამ კონსოლიდირებული დემოკრატიებიდან ესე დაღმოვალი ხაზით ჩამოვიდეთ, ვიდრე ავტორიტარულ და ტერორულ ავტორიტარულ რეჟიმებამდე. აი ეს და კვლევების სანდოობა ნელ-ნელა კლებულობს და კლებულობს არა თუნდაც იმის გამო, რომ როგორი მეთოდოლოგიით ატარებს. ხალხს უბრალოდ ეშინია თავისი პასუხი. ხალხს უბრალოდ ეს არის, რომ თავისი პასუხის გაცემის ეშინია, იმიტომ რომ ამის კვალობაზე მას შეიძლება მერე მოეკითხოს. არავინ არის ის რამდენად უნდა ენდოს, არ ენდოს. მე იმას კი არა უფრო ადამიანების გადამოწმება მიდის და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტი ესეთია, რომ ყოველ შემთხვევაში ადამიანები თავს არიდებენ პირდაპირ პასუხის გაცემას. და ასეთ შემთხვევაში არსებობს სოციალურად სასურველი პასუხები, რომელიც თქვენ უნდა გასცეთ, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს, რომ ეს თქვენი პირადი მოსაზრება. ნუ დურისკოა ამ პასუხში. კი, არ არის არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი პასუხი. არ ვიცი ყველაზე კარგი პასუხია და უფრო მეტიც ამის კლასიკურ მაგალითს წარმოადგენდა საბჭოთა კავშირი, სადაც ყველანი ერთად ვიყავით დარაზმულები იმის კვალობაზე, რომ გვეთქვა, რომ დემოკრატიული ცენტრალიზმი საუკეთესო მართველობის სისტემა. აი შემიძლია გიპასუხოთ. ამიტომ იმის კვალობაზე NDI-ის, IRI-ის, ნებისმიერი სხვა ტიპის კვლევას უნდა ვენდოთ თუ არ უნდა ვენდოთ. ბევრად არის ეს კვლევები დამოკიდებული იმას, თუ კონკრეტულად რა სიტუაციაში დარდება. კარგი, დაუბრუნდეთ ამ კონკრეტულ კვლევას. დრო არ გავყვეთ, ძალიან ბევრი როგორ უნდა თქვა, დიაგრამა არის ამ კვლევაში, ხა თითოეულის განხილვა ძალიან რთული იქნებოდა. თქვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე ძირითადი, რომ თქვენ დაგაინტერესებდა. მოდი, თქვენი აზრით ხარით, რას გიჩვენებთ ეს დიაგრამები? რა ინფორმაციას გვაწვის? ეს ყველაფერი უბრალოდ რიცხვებია, ხა ის 98% თვლის, რომ საქართველოში არის დემოკრატია და 53 თვლის, რომ არ არის, ეს უბრალოდ რიცხვებია. მაგრამ თქვა, ცვლილებებთან შეფარდებაში, ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან შეფარდებაში, შეიძლება თუ არა რაღაც უფრო ღრმადასკვნის გაკეთება, უბრალოდ შრალი რიცხვებზე რომ ვისაუბროთ ამ შემთხვევაში? ეს რა შემთხვევაში ალბათ პირველი ის რაც უნდა გავაკეთო შესავალივით არის ის, რომ ნებისმიერი ის რასაც მე ვიტყვი, ეს არის ინტერპრეტაცია, რომელსაც ამას ხო ინტერპრეტაცია ჭირდება თავის. კი, მაგრამ ინტერპრეტაცია ერთი უნდა იყოს მაშინ მონაცემებზე დაყრდნობილი, რაც ნიშნავს, რომ რამოდენიმე ეგ დიაგრამა უნდა გაერთიანოთ მათემატიკურად და ამუშავოთ და მერე გამოიტანოთ პასუხი. და მეორეა, როცა მაგ დიაგრამებზე შეიძლება ჰიპოთეზები ააგო. ყოველ შემთხვევაშიათვის მე სადაც წარმოვნო ჰიპოთეზები ახო. ხო, შევეცდები მაქსიმალურად წირი დასკვნა გამოვიტანო იქიდან, რასაც ხედავ. პირველი გახლავთ ესეთი, რომ არ ვიცის რაოდენობა კლებულობს. მეორე გახლავთ ისეთი, რომ მონაწილეობა ხალხის საომალო არჩევნებში იზრდება. მესამე გახლავთ ის, რომ მედიის მიმართ, ასე ვთქვათ, ზუსტი დამოკიდებულება აქვს და წინაკვლევები აჩვენებს, ანუ იდენტიფიცირებას ახდენენ, ვინ მისი პოზიციას გამოხატავს და წინაკვლევები აჩვენებდნენ ყოველ შემთხვევაშიათვის ოქტომბრიდან, ვიდრე თებერვალში ჩატარებული, რომ ნდობა კლებულობდა ხელისუფლების ეროვნული მაუწყებლების მიმართ. ისინი კი იღებდნენ ძირითად ინფორმაციას. მესამე, რაც მაკედანჩანს არის ის, რომ ეს ადამიანები აპირებენ თავიანთი, ანუ უფრო რაციონალურები ხდებიან თავისი ჩართულობის თვალსაზრისით რეალურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ 75% მიდის. და კიდევ ძალიან საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ რატომღაც მაჩვენებელი იგივე კვლავ სამართლიანი არჩევნების მოთხოვის და თავისუფლების და რა არის თქვენთვის დემოკრატია, რატომღაც იგივე რჩება. აი ეს აჩენს სერიოზულ კითხვას იმ თვალსაზრისით, რომ არავინ არ დაობს იმაზე, რომ სიტყვის თავისუფლება ნამდვილად ერთ-ერთი ცენტრალური ეს არის, მაგრამ ეს აჩენს ასეთ კითხვას, რომ რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს საქმე წმინდად მედიის მიერ შექმნილ გავლენასთან თუ რაღაცა რეალურ პროცესთან?
თუ შევხედავთ ასეთ სიტუაციას, სანამ მასტკერის პრინციპი არ დაწყებულა, მანამდე უკიდურესად ლიმიტირებულია ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლობა ოპოზიციურად განწყობილ მედიაში და გადაფარვაც ნაკლებია, სამაგიეროდ ძალიან დიდია პოლიტიკური აქტიურობა. მე ვიტყოდი ეს კარდაკარსიარული, ოღონდ არასიების გადამოწმებისთვის, ამეთუ უშუალოდ ჩასვლა. და ასევე უნდა ვიფიქროთ, რომ ბეჭდური მედიის გავრცელებამ, რომელსაც ადგილი აქვს, მოიტანა გარკვეული შედეგი. არაფერი რომ ვთქვათ იმაზე, რომ საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა და თბილისში გამართული საარჩევნო კამპანიის გამოცხადება ქართული ოცნების მხრიდან და ჩატარებული 4 აქცია, ასე თქვათ, აჩენს იმ სიტუაციას, რომ ეს არის, რა ქვია, რეალურად რაღაცა ცვლილებები დაიწყო. ანუ ქართული ოცნება არის პრინციპში იმ ცვლილებების მიზეზი, შეიძლება ესე იყოს. მანდარი ერთი კითხვა, რომელსაც წაღან მე უკაცრავად ყველა მაყურებელთან და მსმენელთან და ასევე მკითხველთან, რომელსაც მოუწევს ჩემი ნათქვამის ბევრჯერ მოსმენა და გამეორებისთვის მოდიშვიხდი დღეს, მაგრამ მაესტროში ყოფნისას მე ვთქვი, რომ მანდარი ერთი ძალიან საინტერესო კითხვა, რომელსაც როგორც კითხვას მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ბევრ თურმეობას მოიცავს. მაგრამ თუ კი ამ კითხვა და ეს კითხვა ეხება, აპირებთ თუ არა საპროტესტო აქციებში მონაწილეობის მიღებას. ქუჩაში გასვლას. ბატონო, შემიძლია ნახო როგორ არის ფორმულირებული ეს კითხვა. აი, იგი ლევანიშვილის განცხადებით, არჩევნების დაყალბების შემთხვევაში ის მოუწოდებს ხალხს ქუჩის საპროტესტო აქციებისკენ. დაუჭერ თუ არა მხარს ივანიშვილის ამგვარ მოწოდებას. ხო, აი რატომ აქ პრეტენზია მაგ კითხვის მიმართ? მე მინდოდა ამ კითხვის თქვენ მიხედვით. ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არის თურმეობითი კითხვა, რომ ეს რო ასე მოხდეს და მეორე რაც თავარია იმპერატიულ ფორმაში, ანუ პირდაპირი ფორმით არის მიწოდებული, რომ ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად მოგვიწოდებს ქუჩაში გამოსვლისაკენ. თუმცა მე თუ მეხსერება არ მღალატობს, ესეთი განცხადება უბრალოდ არ ყოფილა. მიუხედავად ამისა, თუ კი შევხედავთ ამ პასუხს, 27% ამბობს, რომ ის მიიღებს მონაწილეობას, 53 უარს აცხადებს. და თუ გავეხსენებთ წინა კვლევებს, იქ იყო დასმული ლაპარაკი IRI-ის მიერ და NDI-ის მიერ ჩატარებულ კვლევებზე. თქვენი აზრით, რატომ ვერ მოახერხა ოპოზიციამ გარკვეული ცვლილებების შეტანა? და იქ ჩამოთვლილი იყო სხვადასხვა მიზეზები და იქ ყველაზე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ოპოზიცია არ იყო ერთიანი გუნდით წარმოდგენილი და მას არ ყავდა ლიდერი. თუ ახლა, ну, ასე ვთქვათ, გადავალთ კვლავ, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციაში, კითხვა უბრალოდ ამოწმებს, რა მოლოდინი უნდა ქონდეს ლიდერის არსებობის შემთხვევაში? არის თუ არა კრიტიკული მასა, რომელიც დაიცავს გაყალბებულ არჩევნებს? პასუხი ასეთ შემთხვევაში გახლავთ კი ამისი ალბათობა ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ნებისმიერი სხვა წინა არჩევნების დროს. და უფრო მეტიც ეს ცხადად აჩვენებს იმას, რაც ხდებოდა ზუსტად 2003 წელს, როდესაც გაყალბდა არჩევნები და ასეთ გაყალბებული არჩევნების კვალობაზე ნელ-ნელა დაიწყო, ასე ვთქვათ, ხალხმა გარეთ გამოსვლა და საბოლოო ჯამში მოვიდა ხელისუფლებაში ის გუნდი, რომელიც დღემდე უკვე 2003-ში, რამდენი გამოდის, 9 წელიწადია ინარჩუნებს ხელისუფლებას. ეხლა ეს კითხვა მართლაც გარკვეულ ეჭვებს, ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში ალბათ, უბრალოდ რაღაც კორექტულია თუ არა, მართლაც არის ამ შემთხვევაში რაღაც ეჭები, მაგრამ თვითონ მონაცემები ძალიან რთულია. 53% მართალია აცხადებს, რომ არ გავა, მაგრამ 27% აცხადებს, რომ კი, მაგრამ 19% რომელიც ამბობს, არ ვიცი. ესეც ძალიან რთული ნაწილია და 19% ბევრია, რეალურად ეს მოსახლეობის 1/5 ამ შემთხვევაში, ხო, 20%-მდე რომ დავამატოთ. რეპრეზენტატულობა, რაც პრეტენზია კვლევას აქვს, ნამდვილად ესეა. 20% და ამ შემთხვევაში ზუსტად შეიძლება მუშაობდეს ის, რაზეც თქვენ ამბობდით, თქვა, ის რომ ადამიანებს არ უნდათ ესეთ პირდაპირ კითხვაზე და ეს კითხვა ძალიან რთულ საკითხს ეხება, ამაზე თქმა რომ დიახ, მე ვარ ქუჩაში გამსვლელი და ვარ აქციებში მონაწილე, ამაზე კითხვის გაცემა ახლა ესე პირდაპირ ძალიან რთულია, ამიტომ ამ 19%-დან გარკვეული ნაწილი ალბათ ის მთქმელი უფრო ვიდრე არის. შეიძლება ყოველ შემთხვევისათვის ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ ახლა რა ნაწილია მაქედან, რომელიც კი ის უფრო იტყვის ვიდრე არას, მაგრამ ფაქტი ესეთი გახლავთ, რომ თუ კი ასევე წინაკლებს გადავხედავთ, ეს ერთია, როდესაც პოლიტიკური ლიდერის გამო არის მზაობა ქუჩაში გასასვლელად, მაგრამ ასევე NDI-ისა და IRI-ის, განსაკუთრებით IRI-ის კვლევა ერთნიშნულოვნად აჩვენებდა, რომ ქუჩაში გასვლის ძირითადი მიზეზი, რომელსაც საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 19% ხა შემიძლია გადავამოწმო აწერდა ხელს, იყო სოციალური პრობლემები. და თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ
NDA-ი ზუსტად იმას აუძლევს, რომ დასაქმების პრობლემა და ამ შემდეგ ეს მუდმივ ხაზად მიმართ ეს არის რა ქვია, წარმოჩენილი ასეთ შემთხვევაში ქუჩაში გამოსული ხალხის ალბათობა საკმაოდ მატულობს. ეს სოციალური საკითხები ჩანდა, ხო, მთელი კლევას კიდევ ერთხელ უთქვი ამას ვერ გამიხილავ ძალიან. არა, ნამდვილად ძალიან ძნელი. იქა ჩანდა, რომ რეგიონების მიხედვითაც მაგალითად თბილისში მთავარ პრობლემად ითვლებოდა ელექტროენერგიის და ნაგვის გადასახადის მიბმა ამ შემთხვევაში სოციალურ საკითხებიდან და ასე შემდეგ. ნუ არის რაღაც სიმწულეები. ძალიან სერიოზული საკითხია იმ თვალსაზრისით, რომ ოდესაც საქართველოს მოსახლეობის ასე ვთქვათ საარსებო მინიმუმის გათვლის კვალობაზე დღეში 2 დოლარია ნაანგარიშები, თუ კი შევხედავთ ნაგვის გადასახადს, რომელიც საშუალოდ მერყეობს თვეში ალბათ მე ჩემი ოჯახიდან გამოვდივარ დაახლოებით ესე 14 ლარამდე, ეს არ არის მცირე. და ნუ ასეთ შემთხვევაში მაგალითად ახლა სინათლეური ჩართულია, თქვენ ნაგვის ფულით მოგდით, თუმცა მე არ ვიცი ახლა ეს შუქი რა ნაგავს ყრის, რომელსაც მე ვერ ვხედავ. ხო, არ ვიცი ზუსტად მეც რამას ვერ გეტყვით, ეს ალბათ რაღაც სხვას უნდა ბუღალტერს უნდა მოკითხოთ ამ შემთხვევაში. ერთი კითხვა მოგყოლა ქალთან მარინა. მოდი თლიანობაში რომ შევაფასოთ ეს კვლევა, ესეთი კითხვა მაქვს. ჩანს თუ არა კიდე რომ საქართველოს საზოგადოება იზრდება? აქედან ჩანს, რომ საქართველოს საზოგადოება ხდება აქტიური და აქედან ჩანს ის, რომ საქართველოს საზოგადოება ემზადება იმისათვის, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, თუ კი არჩევნების ჩატარებას გადაწყვიტავს ეს ხელისუფლება. მამასთან დაკავშირებით ეჭვია რა მე? არა, ნუ მე კვლევა ამას არაჩვენებს. არა, კვლევა მაგას ნამდვილად არაჩვენებს. მე ამას უბრალოდ გამოვხატავ იმის კვალობაზე, რომ ყველაფერი ეს შესაძლებელი და მოსალოდნელი, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, კონსტიტუციის ჭრაკერვისათვის დიდი დრო და სივრცე არ არის ხოლმე საჭირო და ამიტომ რატომაც არა შეიძლება, თუმცა წავიკითხე სადღაც, რომ რომელიღაც სააგენტოს ეწერა, რომ ალბათ სადღაც პირველი და ხუთამდე ესე არის ჩანიშნული. ალბათ ხუთი დაემთხვა რიცხვი. შეიძლება კი. ხო, რატო არა, იმიტომ რომ საკრალური ოქტომბრის პირველ კვირაში კვირადღე 7 იყო და ამომი რომ 7 ქართულის ხების ნომერი იქნება და შესაბამისად არა 7, არამედ 5 უნდა იყოს არჩევნების დღე. ადვილი დასამახსოვრებელი. დიდი მადლობა, მარინა ჩიტაშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში. ისტორია, რომელიც უკვე რამდენიმე კვირა აგრძელდება, თუმცა დასასრულამდე როგორც ჩანს, ჯერ კიდევ შორია. ქართული ჯგუფის ქონებაზე გამოცხადებული აუქციონი დღეს 6 საათზე უშედეგოდ დასრულდა. ბიძინა ივანიშვილის ქონებად გამოცხადებული კომპანიის შეძენის სურვილი არ გამოჩნდა. უცხოური კომპანიები კი, რომლებიც ქართული ჯგუფის წილებს ფლობენ, საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ საერთაშორისო სამართლებრივ დავას წამოიწყებენ. მატრიცაში ქართული ჯგუფის უცხოელი კომპანიების ფლობელთა ინტერესების დამცველი პაატაკი კნაველი რეკლამის შემდეგ. დღეს საღამოს 6 საათზე სააქციო საზოგადოება ქართული ჯგუფის აუქციონი დასრულდა. როგორც მოსალოდნელი იყო, კონტროლის პალატის მიერ ბიზინა ივანიშვილის ქონებად გამოცხადებულ კომპანიას პირველი არ გამოუჩნდა. კანონის თანახმად ქართული ჯგუფი სახელმწიფო საკუთრებაში გადადის. კომპანიის უცხოელი აქციონერების ვიზიტიც დღეს უშედეგოდ დასრულდა. მატრიცაში ქართული ჯგუფის უცხოელი კომპანიების ფლობელთა ინტერესების დამცველი საქართველოში პაატაკი კნაველიძე. საგამშვიდობისა პაატა, დიდი მადლობა მოსვლისთვის. არც ერთი განაცხადი არ შესულა აუქციონზე, როგორც მოხდა? არ შესულა არც ერთი. არავის არ მომუნდა ეყიდა 75 მილიონად ქონება, რომლის ზუსტი ფასიც არავინ არ იცის. სხვადასხვა კომპანიებს, რომელთაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამღირებულების აქტივი შეიძინონ, ასე მარტივად არიღებენ გადაწყვეტილებას და არ შეუძლიათ რამდენიმე დღის განმავლობაში თუნდაც პროცედურულად მიიღონ გადაწყვეტილება, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ იმას რასაც ყიდულობ, უნდა შესწავლა, შეფასება და ამას არ ჭირდება. ხო, ეს ისეთი ვარიანტია, რომ 75 მილიონი ისე შემთხვევით სახლში გედო და გაიგე, კარგი ამბავე და ადექი და იყიდა. ხო, ესე არ ხდება საქართველოში. ასე არ ხდება რა თუ 75 მილიონის არამედ გაცილებით უფრო დაბალი ფასის ნივთის შეძენა, რომელსაც ყველა წინა საყოფაცხოვრებო დანიშნულება. ანუ პრინციპში ჩვენ ყავდა და რამდენიმე დღის წინ ბატონი ნოდარი ჯავახიშვილი და მან თქვა, რომ ეს აუქციონი თავიდანვე ფიქცია იყო, ამ აუქციონის მიზანი არ იყო რეალურად ქართული ჯგუფის აქციების გაყიდვა. იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა ეს არგუმენტი იყო და კიდე სხვა რაღაც იურიდიული არგუმენტი ხონდა ბატონ ნოდას, მაგრამ თქვენ თვლით რომ ეს იყო უბრალოდ ფიქცია, უბრალოდ რაღაც პროცედურები გაატარეს? მეც იგივე აზრზე ვარ. სხვა შემთხვევაში თავი დავანებოთ იმას, ჩავთვალოთ რომ გადაწყვეტილება კანონიერი არის, ჩავთვალოთ ის რომ კანონიერად დაედო იმპერიის ქონებას ყადაღა ვისაც დაედო,
და აქ აქვს მხოლოდ ასულების საკითხი. ამ პირობებშიც, კი აშკარად ჩანს, რომ სასულებო უწყების მიზანს არ წარმოადგენს ამ აქციების გაყიდვა და შემოსული თანხით იმს ჯარიმის დაფარვა, რომელიც სასამართლომ დააკისრა ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ეს გამოჩნდება აუქციონის მომდევნო დღეებშიც. კერძოდ, საახსულებო წარმოებათა შესახებ კანონი სასამართლო აღმასრულებელს ანიჭებს განუსაზღვრელ დისკრეციას. ისეთი დონის დისკრეციას, რომელიც არ დაესიზმრება დისკრეციარი უფლება ამ შემთხვევაში. უფლება, თავისუფალი მოქმედების ფარგლები. მოსა შეიძლება ათი სხვადასხვა შესაძლებლობიდან აირჩიო ის. მაგალითად, რა შეუძლიათ აუქციონზე არ გაიყიდა. ხვალ შეუძლიათ გამოიტანოთ და თქვათ, რომ თქვათ ყიდით ერთლარად. შეუძლიათ ესეთი რაღაცა. ხვალ შეუძლიათ თქვა, რომ საწესი ფასი არის 0 ლარი. კი ბატონო. და შეუძლიათ ისიც, რომ პირდაპირ სახელმწიფო საკუთრებაში მიაქციოს. კი ბატონო. ამას შორის კიდე რა შესაძლებლობებია? თქო შეუძლიათ დაშალონ რამდენიმე ლოტად. მაგალითად 3-3 მილიონიან ლოტად, 25 ლოტად. თუ ეს რაღაცას ვერ იზავთ. არა, ასეთი რამ პირდაპირ არ არის გათვალისწინებული ლოტი განისაზღვრა თავიდანვე. ანუ ეს გავიდა ერთ ლოტად. განმეორებითი აუქციონის შემდეგაც ამასრულებელს აქვს დისკრეცია, კვლავ მიაქციოს სახელმწიფო საკუთრებაში ან და მოხსნას ადაღადა დაუბრუნოს ქონება თავის მესაკუთრეს. Ну, нулован аукционზე თუ გამოიტანენ, ბევრი მსურველი გამოიჭდება, მაგალითად 1-2-3 ლარს მეც გადავიხდი, პრინციპში პრობლემა არ არის. თუკი სასულებო ბიუროს მიზანი არის, რომ თლიანთან ნაწილობრივ ამოიღოს ის თანხა, რომელიც ჯარიმის სახით დაეკისრა ბატონ ივანიშვილს, ასეც უნდა მოიქცეს. უნდა დანიშნოს ჯობია. უნდა დანიშნოს განმეორებითი აუქციონი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ განმეორებითი აუქციონი არის. ეს დაიწყო ხვალ, ესე იგი, ხვალ. აღმასრულებელს აქვს 15 დღისვლა და 15 დღე შეუძლია იფიქროს. და ამის მიხედვით მიიღოს გადაწყვეტილება. მოდი გადავიდეთ იმ კომპანიებზე, რომლებიც ფლობენ ამ სანქციო საზოგადოებას, თქვენ მათი წარმომადგენელი ხართ საქართველოში, იყვნენ ჩამოსულები. იყო თუ არა მცდელობა, რომ შეხვედროდნენ რა სახელმწიფო წარმომადგენელს, რაღაც გაერკვიათ, თუ აი რისთვის ჩამოვიდნენ უბრალოდ? რა იყო მათი ჩამოსვლის მიზანი? მათი ჩამოსვლის მიზანი პირველ რიგში იყო გარკვეულიყვნენ ქართულ ჯგუფის აქციებთან დაკავშირებულ სიტუაციაში, მათ არარეალურად ეჩვენებოდათ ის ინფორმაცია, რაც მათ მიდიოდათ ამ საკითხთან დაკავშირებით. უცხოელი იურისტები ჩამოვიდნენ საქართველოში და ადგილზე გადაამოწმეს სიტუაცია და აქ იყო რაღაც უნდობლობის მომენტიც კი გაჩნდა. ეს მათთვის ასეთი რამ წარმოუდგენელი იყო, ისინი ზომავენ თავიანთი საზომით და როდესაც აწვდი მათ ინფორმაციას, რომ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ასე მოხდა, ისინი საზრუნავენ იმის მიხედვით, თუ როგორ ხდება მათ ქვეყანაში. და ეს მიაჩნდათ აბსოლუტურად არარეალურად და დაუჯერებლად. თუმცა რომ ჩამოვიდნენ, დარწმუნდნენ. იყო თუ არა მცდელობა, მიკითხეთ უკვე, მაგრამ ჩაგიკითხებით, რომ შეხვედროდნენ, თქვათ, საქართველოს სასამართლოს წარმომადგენლებს, ან კონტროლის პალატის წარმომადგენლებს, ან ვის უნდა შეხვდნენ ამ შემთხვევაში, მაგალითად, არც კი წარმომადგენელი. ვისთან შეიძლება გაარკვიო შენი საქმე, როდესაც ესეთი შემთხვევაა ქვეყანაში? ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? როცა სამართლებრივი ჩემი უცებ, მე ვცხოვრობ სადღაც, არ ვიცი, ბრიტანეთში, საფრანგეთში თუ სადღაც, მაქვს რაღაც ხონება და უცებ გებულობ, რომ საქართველოში დააჯარიმეს ვიღაცა, არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცას მე ვიცნობდე კიდევაც და პირადი საქმეები მიურთიერთობა ხოლეს, მაგრამ იმის ჯარიმის ანგარიში, ესე ვთქვა, ჩემ ხონებას ყიდიან. ცხადია, მე ჩამოვდივარ და, ნუ, მივედი ჩემ პარტნიორთან, ყოფილთან, თუ ახლანდელთან და გავარკვიე, რომ ის არ არის ამაში დამნაშავე, მე რა შევი? რა პროცედურაა? აქ არის სამართლებრივი პროცედურა. ანუ საქართველოს დაირღვა შენი უფლება, უნდა მიმართოს სასამართლოს, რომელიც ვიდრე დავას გადაწყვეტს, მიიღებს დროებითი სამართლებრივი დაცვის გაფორმებას. გვიან ხარ ჩამოვიდნენ ამ პროცესში. თავის დროზე რო ჩამო, როდესაც პროცესი ჯერ კიდევ იწყებოდა და ადგილობრივი სასამართლო განიხილავდა, მაშინ რო ჩამოსულიყვე, ხარ იქნებოდა უფრო აზრიანი და ლოგიკური ეს ქმედება. ეხლა რაღა დროს დამთავრდა საქართველოს სასამართლო? მე არ ამგონი ამას რაიმე შეეცვალა, იმდენად რამდენადაც აქ არა იმდენად სასამართლოს პრობლემაა, რამდენადაც არის კანონმდებლობის პრობლემა. მაგალითად, კანონი ამბობს, რომ თუ
თუკი შეცდომით მესამე პირის ქონებას დაედო ყადაღა, ეს პირი უფლებამოსილი აღძრას არჩელი ყადაღისაგან ქონების გათავისუფლების შესახებ, ხოლო მანამდე სანამ ეს საკითხი არსებითად გადაწყდება, სასამართლოს უფლება აქვს შეაჩეროს აუქციონზე ქონების რეალიზაცია. მაგრამ იგივე კანონი შეიცავს ნორმას, რომელიც ამბობს, რომ თუკი გამოცხადდა აუქციონი, აუქციონის არც შეჩერება, არც გადადება და არც რაიმე მსგავსი რამ არ შეიძლება. ერთადერთი, მაგრამ ეხლა ჩაიშალა რაღაც, თქვა იგივე ის 15-დღიანი ვადა, რომელიც აქ დისკრეცია და ეს არის ლამაზი სიტყვები ვარეთ თუ ამ 15-დღიან ვადაში იქნება ეხლა გამოიყენონ ის ნორმა, რომ აქვთ უფლება გასაჩივრებას. არა, ეს ნორმა ამბობს სანამ აუქციონი უკვე გამოცხადდა ხო თავის დროზე. ანუ დამთავრდა აქ. საქართველოში პრინციპში ამ საქმის განხილვა აღარ მოხდება. ამ საქმის განხილვა ამ ფორმატში არ მოხდება, თუმცა შესაძლებელია საკითხი დადგეს სხვაგვარად. გასაჩივრდეს სასამართლო აღმასრულებლის ის აქტი, რომლითაც ქართულ ჯგუფის აქციები გადაეცემა სახელმწიფოს. ან თუ გამოჩნდა. ეხლა რაც შეეხება სახელმწიფოზე გადაცემას, ბატონო ნოდერმა თქვა, რომ პრინციპში სახელმწიფოს არ აქვს უფლება, რომ საკუთრებაში აიღოს ეს აქციები, იქნებ გამოდინე, რომ ამას მოყვება კომერციული ბანკი და რაღაც კანონის მიხედვით სახელმწიფოს არ აქვს უფლება ჰქონდეს ბანკი. მას აქვს ერთი ბანკი, ცენტრალური ბანკი, ხო? ეროვნული ბანკი საქართველოს შემთხვევაში და სხვა ბანკის ფლობის უფლება შესაბამისად აღარ აქვს. ეს როგორ მუშაობს ეს? ამ შემთხვევაში სახელმწიფო შეიძენს არა ბანკს, ანუ ბანკის აქციებს, არამედ შეიძენს ქართულ ჯგუფის აქციებს. ამ შემთხვევაში ეს უსაფრთხოა მოხდენილი. სამართლებრივად ეს უსაფრთხოა. კარგი, დასაპირებენ თქვენი კლიენტები მაშინ. ის ადამიანები, რომლების უფლებებსაც თქვენ წარმოადგენთ. ჩვენი დამკვეთების პოზიცია არის ასეთი, რომ ისინი აპირებენ დავას საინვესტიციო დავების ცენტრში, თუმცა პარალელურად მათ სურთ, რომ საქართველოში გაიარონ ყველა სამართლებრივი პროცედურა. საინვესტიციო დავების ცენტრში საქმის აღძრისთვის ეს აუცილებელი არ არის, მაგრამ ისინი როგორც ჩანს, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოსთან განსხვავებით, შეიძლება მანამდე შეიძლება სარჩელი, ვიდრე აქ ამოწურა ყველა ლეგალური სტრუქტურა განსაკუთრებით. მაგრამ როგორც ჩანს, ისინი ბოლომდე არ არიან დაჯერებულნი იმაში, რომ ამ ფორმით შეიძლება რომ მესაკუთრის და ინვესტორის უფლებები შეიძლება. რა უნდათ რომ დარწმუნდნენ რომ საქართველოსში სასამართლო კარგად თამაშობს თავის თვალით. რა ვადები არსებობს ამისთვის და როდისთვის შეიძლება? ის რა არის ეს თემა? ძალიან ისეთია საინტერესოა, რომ რითი შეიძლება ეს ამბავი დამთავრდეს. ახლა 75 მილიონი ჯარიმა ალბათ ნუ შეიძლება უპრეცედენტო არ არის და ოდესღაც რაღაცა მომხდარა, მაგრამ ნუ საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში ნამდვილად წარმოვიდგინე. ძალიან შეიძლება ეს იქცეს რაღაც გარკვეულ პრეცედენტად ალბათ. როგორც ჯარიმა ასეთი არსად არ ყოფილა. ეს არის ადმინისტრაციული ჯარიმა. განსხვავებით თქვა სისხლის სამართალდარღვევისაგან, ადმინისტრაციული დარღვევა იქნება, რომ არის შედარებით სუბუქი ხასიათის დარღვევა და მის მიმართ გამოიყენება შედარებით სუბუქი ხასიათის ზომები. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ვიღეთ, აი როდესაც ვთქვათ BP-ს და ეს კომპანიებს აჯერები მეხოვნე ნავთობი ჩაეღურებოთ ხოლმე, ვთქვათ ოკეანეში ეს ამ იქ არის ხოლმე რაღაც მრავალნულიანი ჯარიმები, ის სისხლის სამართალია პრინციპში. არა, იქ არის გარემოსთვის მიყენებული ზიანის ადანაზღაურება და ეს არ არის ადმინისტრაციული ჯარიმა, თუმცა ამას შეიძლება ხანძდებდეს ადმინისტრაციული ჯარიმაც, მაგრამ არა კოლოსალური ოდენობის. კარგი, რა ვადებში შეიძლება მოხერხდეს? თქო, როდის აპირებთ, როდის უნდა შეიძლება საჩივარი, რამდენ ხანში იქნება, თქო, რაღაც დადგენილება აქვს და თუ არა და მე საინვესტიციო სასამართლო რა ვადებში შეიძლება გაარკვიოს? ხო, განსხვავებით ჩვენი სასამართლოსგან საინვესტიციო დავების ცენტრი მარტივად ვერ წყვეტს მრავალ მილიონიან დავებს და მას ამისთვის გარკვეული ვადა ჭირდება. მიშეული, ხო? და შეიძლება კვალიფიკაციას არ ყოფნით. ამიტომ საშუალოდ ასეთი ტიპის დავების განხილვას ჭირდება ერთი წელი. პროცედურა არის ასეთი, შედის შერ განაცხადი, რომ კონკრეტული პირი ან პირთა ჯგუფი აპირებს კონკრეტული ქვეყნის მთავრობის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას, ნიშნავს თავის არბიტრს, შემდეგ მეორე მხარე ნიშნავს არბიტრს, დანიშნული არბიტრები ირჩევენ. ჯარიმა ამ შემთხვევაში თუ თქვა სასამართლოში თქვენი კლიენტები მოიგებენ, თქვა ამ საერთაშორისო სასამართლოში
სახელმწიფოს დაეკისრება ჯარიმა ამ 75 მილიონის ოდენობით, თუ შეიძლება იყოს დაუშვათ 750 მილიონი. საინვესტიციო დავების ცენტრი წყვეტს მიყენებული ზიანის ანაზღაურების საკითხს, ის არ წყვეტს კონკრეტული ქონების დაბრუნების საკითხს. ამ დროს ის ეყრდნობა იმ ღირებულებას, რა ღირებულების ქონებაც ჩამოერთვა კონკრეტულ სუბიექტს. ამას შეაფასებს შესაბამისი კვალიფიკაციის ექსპერტი და უფლების დარღვევის მომენტიდან, ანუ საკუთრების ჩამორთმების თარიღიდან მის ღირებულებას, ვიდრე ის სულად არ იქნება დაფარული და ერთება პროცენტი. სარგებელი იმ წლების განმავლობაში, რომელიც დაიკარგა, საკმაოდ სერიოზულ თანხას. რა რაღის ქართუჯგუფი, ეს კითხვა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ბატონო დაგეს ვლაპარაკობდით. ჩვენ ძალიან მარტივ არითმეტიკამდე მივედი, ჩვენ ესე მივხვდი ყოველ შემთხვევაში, რომ 150 მილიონად შეფასება მოხდა, იმიტომ რომ ჯარიმა იყო 75. გამრავლდა მე გაიყო 2-ზე და დარჩა 2. 2-ზე გამრავლება არ არის რთული ოპერაცია. ჩემთვის როგორც იურისტის ეს რთულია. 2-ზე გამრავლება? არა, 2-ზე გამრავლება არა. ქართულ ჯგუფის რეალური ღირებულების დადგენა. რა ხო, აი თქვენი კლიენტები არიან ისინი. რას ამბობენ? რა ქონება დავკარგებთ? ხო თქვენს რომ ვაიმე ეს რა დავკარგე? ეს ჩემთვის როგორც იურისტისთვის დეტალია, იმიტომ რომ ეს უნდა შეაფასოს იმ სპეციალისტმა, ვისაც შეუძლია ამ ტიპის აქტივების შეფასება. ახლა საბანკო აქტივებს სხვა სპეციალისტი აფასებს, სხვა ტიპის აქტივებს უნივერსალური ექსპერტები, როგორც ჩვენთან სამფარაულის სახელობის ექსპერტიზის ცენტრი არიან, სხვაგან არ არიან. ამიტომ ჩახოწინავა. ამიტომ ექსპერტებისთვისაც ცოტა რთულია და იმაზე გაცილებით მეტ დროს მოითხოვს, ვიდრე ეს აკირდა. კარგი, რა ერთი კითხვა და ბოლო კითხვა ეს. როგორც არ უნდა გავითარდეს მოვლენები, თქვათ რა მოხდება ქართულ ჯგუფში და რა მოხდება ქართულ ბანკში. თუ ჯერჯერობით ფუნქციონირებს ისე როგორც არის, ხო, ბატონო დაინარჩუნებს თავის პრეზიდენტის თანამდებობას, ყველა თანამშრომელი თავის ადგილზე და ასე შემდეგ. თუ სანამ აუქციონები გრძელდება, როგორც ხდები, ეს რეჟიმი არ შეიცვლება. მაგრამ თუ აუქციონები დასრულდა, უკვე ინიშნება სახელმწიფო წარმომადგენელი და ის იწევს, ის გადაიბარებს ამ ბანკს და ის იქნება პასუხისმგებელი. სავარაუდოდ ქართულ ჯგუფის აქციები შემდეგ აღირიცხება სახელმწიფო სახელზე, სახელმწიფო იქნება აქციონერი 100%-ით. ეს უფლებამოსილი იქნება დატოვოს სამეთვალყურეო საბჭო, შეცვალოს სამეთვალყურეო საბჭო, შემდეგ სამეთვალყურეო საბჭო დირექტორატი, შვილობილი კომპანიები, შეხმძღვანელები და ასე შემდეგ. ანუ რჩება სახელმწიფოს. ძალიან დიდი მადლობა პაატა კიკნაველიძე იყო ჩვენი სტუმარი და გადაცემის მესამე ნაწილში თავდაცვის ახალი მინისტრის პირველი ინიციატივა ახალ თანამდებობაზე. სამიტ დიმიტრი შაშკინის შესრულებით. მატრიცაში მეცხრე არხის სამხედრო მიმოხილველი გიორგი წვიტავა რეკლამის შემდეგ. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დღეიდან ახალი დევიზი აქვს: არც მშვიდობიან დროს და არც ომში არც ერთ ადამიანს არ მივატოვებთ. დევიზი ცუდად არჟღერს, თუმცა სიტყვა ახალი ისეთივე პირობითია, როგორც საქართველოს თავრობის შემთხვევაში. სინამდვილეში დიმიტრი შაშკინის კრეატივი ამერიკელი რეინჯერების დევიზის პლაგიატია. ორიგინალური ტექსტი ბევრად უფრო ლოგიკურ აჟღერს: ჩვენ არც ერთ ადამიანს არ ვტოვებთ. დღეს ცნობილი ხდება მინისტრის კიდევ ერთი ინიციატივის შესახებ: თავდაცვის სამინისტროში ახალი სამიტის კონცეფცია ამოქმედება. მატრიცაში მეცხრე არხის სამხედრო მიმოხილველი გიორგი წვიტავა. სამშვიდობისა გიორგი, მადლობა მოსვლისთვის. მოდი სამიტის კონცეფციით დავიწყოთ. რას ნიშნავს სამიტის კონცეფცია თავდაცვის სამინისტროში? სამშვიდობის გიორგი, დღეს თავდაცვის ახალ მინისტრ შაშკინს ჰქონდა პირველი შეხვედრა საქართველოს აგრეთებულ დიპლომატებთან. მან გააცნო ახალი დევიზი, რომელზეც ჩვენ უკვე ისაუბრე და ასევე წარუდგინა. დევიზზე კიდე დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ იქაც რაღაცები არის გასაგები. სამიტ, ანუ ეს პირველი და გულისხმობს უზრუნველყოფას, ჯარისკაცების და ჯარისკაცების ოჯახების, ანუ სოციალური უზრუნველყოფა. მეორე ტე არის განათლება და წვრთნა, მესამე ტე არის ტოტალური თავდაცვა. ანუ ტო პრინციპში სამივე კომბინაციაში ტოტალურს ნიშნავს. რა თქმა უნდა, ანუ სამი ვარიანტი არის ტოტალური თავდაცვა. ეხა პირველთან მიმართებაში ზრუნვა, რომ აუცილებელი არის ჯარისკაცზე, ეს მე მგონი ახალი არ არის და სახელმწიფოს ნომერ პირველი პრიორიტეტია, რადგან თავდაცვა მეშვიდე. არის ყო ახამდე გიორგი ეს. რა არის ახალი ამ კონცეფციაში? მოდი ეს გავაკეთებ. ახალი არის ის, რომ რეალურად ჯარისკაცებზე ზრუნვა, როგორც ასეთი პრიორიტეტულად გამოცხადდება, აქამდე დეკლარირებული არ ყოფილა.
რადგანაც დეკლარირებულად ამ ყველაფერს აკეთებდა შეერთებული შტატები. ანუ თურქნის დაახლოების პროგრამიდან მოყოლებული შეერთებულმა შტატებმა მილიონობით დოლარი დახარჯა ქართული არმიის ჩამოყალიბებაში. ანუ სწორად იზრუნავდა ქართველი ჯარისკაცის სოციალურ უზრუნველყოფაზე, ჩაცმას, დახურვას, კვებას და ასე შემდეგ. და პირველ რიგში წრფნას. ანუ წრფნაზე იხარჯებოდა ძალიან სერიოზული თანხა. ამიტომ ხა ვერ გეტყვით რა გულისხმობს ამ შემთხვევაში მინისტრი შაშკინი, ეს იქნება თითოეული ჯარისკაცის და სამხედრო მოსამსახურისთვის რაღაც სოციალური პაკეტი იქნება ეს დამატებითი საცხოვრებელი კორპუსების აშენება თუ რაიმე განსხვავებული ამ. თუმცა იყო რეკლამები, მე მახსოვს რა ეგრეთ წოდებული, არ ვიცი ამას როგორ ვქვია, გაწვევის რეკლამები, ხო ალბათ, ამ გაწვევა არ არის სწორი სიტყვა, როდესაც ყოს საკონტრაქტო სამსახურში მიწვევის რეკლამებში იყო საუბარი, რომ ჯარისკაცებს ანუ სამხედროებს ექნებოდა მაგალითად კონტრაქტით უზრუნველყოფი, თუმცა საცხოვრებელ ანუ ბინებთან დაკავშირებით, საცხოვრებელ კორპუსებთან დაკავშირებით იყო გარკვეული პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ 2008 წლის შემდეგ დაიწყო დაახლოებით სამგორის აეროპორტის გზის ტერიტორიაზე სამხედრო ქალაქის მშენებლობა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, ბოლომდე იქ შესაძლებელი არ არის. მე ზუსტად ვერ ვიცი, გიორგი, ახლაპარაკია იმაზე, რომ სამხედრო მოსამსახურე შეიძლება სახელმწიფო მისცეს ბინა. არ არის დაკონკრეტებული, ანუ ეს არის აქ არის დაკონკრეტებული, რაც არის თავდაცვის ოფიციალური განცხადება, რომ ზრუნვა თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს და მის ოჯახზე. აი ეს არის დაკონკრეტებული, რაც არის გამოქვეყნებული თავდაცვის მიერ. ეხლა მეტყობა უბრალოდ მე მესმის, რომ ჯარისკაცები და სამხედროები ძალიან დასაფასებელი ადამიანები არიან, ეს სადავო საკითხი არ არის თავისთავად. თუმცა თქვა თუ ავიღებთ ბინის ღირებულებას დღევანდელ საქართველოში და ავიღებთ ჯარისკაცის ხელფა, ძალიან დიდი განსხვავებაა და მაშინ პირდაპირ ხელფასად გადაუხადო ის პული და ის უნდა ბინას იყიდეს და უნდა ტანკს მე თვითონ არჩი. ხო, ანუ საკმაოდ საკამათო ყოველ შემთხვევაში სუმბურული არის ეს განცხადება, მანამ სანამ არ იქნება დეტალურად საზოგადოებისთვის ცნობილი თუ რას გულისხმობს მინისტრი შაშკინი ამ ყველაფერში. რადგანაც ხე თავისთავად ცხადია, რომ ზრუნვა ჯარისკაცზე არის სახელმწიფოს პრიორიტეტი. მე მახსენ ხა კოკასეფერტელაძე დანიშნა მინისტრად და მასშტაბებრივი შეუქმნით კომფორტული პირობები, თუ ავშტები ამ ფრაზას იმეორებ და ჯიბროთ. ხა ჯარისკაცების კომფორტულ პირობებზე არის მან საუბარი. ნუ იმედი მაქვს, რომ ჯარისკაცებიც იქნებიან კომფორტული მდგომარეობა. 24 საათი და თუმცა რა იგულისხმება ჯარისკაცის კომფორტული მდგომარეობა ეს საკითხი. კარგი, მეორე შემოდი. მეორე ანუ ტოტალური წრფნა. ტოტალური წრფნა, ანუ განათლება და წრფნა. აკაც სიტყვა ტოტალური წრფნა რას ნიშნავს? ცოტა გაუგებარი არის. ისე და ჯარისკაცის ფუნქცია არის მშვიდობიანობის პერიოდში მოემზადოს ომისთან, ანუ ყველაზე ცუდი სცენარისთან. ნებისმიერ შემთხვევაში. ეს მისი საქმე არის, რომ მუდმივად ვარჯიშობდეს და სწავლობდეს. უნდა იყოს მზად, რომ ტერს შეხვდეს ადეკვატურად და ტერს მიაყენოს მაქსიმალური ზიანი. და რამდენადაც მე ვიცი, თანამედროვე არმიებში ზუსტად თქვა იგივე საფრანგეთში, ამერიკაში, ბრიტანეთში ზუსტად იმიტომ ამბობენ, უარს გაწევაზე, რომ თანამედროვე არმია გახდა ძალიან მაღალ ტექნოლოგიური. ადამიანები უბრალოდ იმ ორ წელიწადში, როდესაც გაწვევა მოხდენს, ვერ ასწრებენ იმ ტექნიკის ათვისებას, მე ეს მორალურად ძველდება და შესაბამისად ამიტომაც არის, რომ ჯარისკაცები ერთ-ერთი ყველაზე რთული პროფესიაა ჯარისკაცებში, ის მუდმივად რაღაც განათლება უნდა მიიღოს, რომ აითვისოს ახალი ტექნოლოგია. ანუ მუდმივად მას ჭირდება ახალ საფეხურზე გადასვლა, რადგანაც იგივე შეერთებულ შტატებში წერენ სერიოზული სამხედრო მიმხილველები იმის თაობაზე, რომ ადამიანის ტვინი არის გარკვეულწილად სწორედ შეზღუდული ბრჭყალებში ვიტყვი, იმიტომ რომ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად საკმაოდ რთული ხდება ინფორმაციის გადამუშავება. იმიტომ რომ მას აქვს საშუალება, რომ მიიღოს უზარმაზარ ეკრანებზე დაახლოებით 900 და 1000 კილომეტრის სიკით ინფორმაცია, თუმცა ამ ინფორმაციის გადამუშავება არის საკმაოდ რთული. და სწორედ აი ამაზე მიმდინარეობს. ანუ ახლა ახალი პრინციპში არაფერი არ არის, ეს ჩვეულებრივი პუნქტი. ანუ განათლებაც იდო ამ პუნქტში, განათლებაც იყო პრიორიტეტი როგორც წინა მინისტრის, ასევე იმის წინა მინისტრის დროს, იმიტომ რომ განათლება არის ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საჭირო, საჭირო არის ჩამოყალიბდეს ოფიცერთა განათლებულ ოფიცერთა უცხოეთი განათლების ციკლი უნდა არსებობდეს, ბატონო, გასაგები. ახალი არაფერი, ტოტალური თავდაცვა, ეს არის უმაღლესი არის ეს საკითხი. ტოტალური თავდაცვა, ეს არის უმაღლესი მთავარსარდლის ინიციატივა, რომელიც მან რამდენიმე წლის წინ გაახმოვანა, თუმცა საკანონმდებლო დონეზე ეს არ ყოფილა გაფორმებული. ეს იმას ნიშნავს, როგორც მაშინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა განაცხადა, რომ თითოეული ბუჩქი ბუშტუნა შეეძლოს წინააღმდეგობას გაწევა. დიახ. ანუ სწორედ ეს არის ტოტალური თავდაცვა, ეს იგულისხმება, თუმცა აი აქაც ამ შემთხვევაშიც მკვლევარებს და მომხელებს საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშანი აქვს, ამის განმარტებაც არ ხდება. და როდესაც ტოტალურ თავდაცვაზე მივდივართ, პირადად მე ასოციატიურად მახსენდება თქვათ რეზერვი, რომის შექმნისთვისობა იყო და იმ ადამიანების სამი პატრიოტიზმის მიუხედავად, ვინც ამ რეზერვში მსახურობდა, შეიძლება ითქვას, რომ ამ რეზერვმა აბსოლუტურად არ გაამართლა მაშინ, როდესაც საჭირო იყო
Ամխալքիս Սապարլամենտու դասպնաշիրով ռեզերվումա արգահամարդլա ռեզերվուկու կոյլազես ուստիր գոլի Ամշեմ թովաշի Սավուբարի արարի, ողոնդ իմ ադամիենև զեմ ինձ ռեզերվշիմ սախորով მიმართულება უნდა მიეცათ, ბრძანება უნდა გაეცათ, რასაც აკეთებენ ჯარში. ორი ძირითადი პუნქტი იყო გამოკვეთილი 2008 წლის ომის საპარლამენტო ომის შემთხვევითი კომისიის დასკვნაში. პირველი ეხებოდა მართვას და მეორე ეს ეხებოდა რეზერვს. რეზერვა არ გაამართლა მაშინ, რადგანაც არასდროს მიმდინარეობდა სწავლება, აქაც იყო კვალიფიციური კადრების პრობლემა, რადგანაც მინიმუმ ცოტანი იყვნენ ის ოფიცრები, რომლებიც ამ რეზერვის მართვით იყვნენ დაკავებული. და ახლა მივედით ახალ კონცეფციამდე რეზერვის, რასაც ხედავთ, რომელიც ნუ არ ვიცი ახლა გარკვეულწილად ცოტა ყაჩაღობის შეგრძნებას იწვევს, იმიტომ რომ ეს ხუდღიანი ავტომატებს სახლში გაგატანთ, არ ვიცი ახლა რამდენად არა, გაცხადებული ოფიციალურ დონეზე გაცხადებული არის, რომ საბრძოლო იარაღს სახლში არავინ არ გაატანს. ჯერჯერობით კონცეფცია არის მხოლოდ ხედვის დონეზე, ან კონცეფციის დონეზე წარმოდგენილი, დიახ. რაც შეეხება ამის შემდეგ გაწერილ პუნქტებს, ანუ რა იგულისხმება, რამდენი ხნით უნდა იყოს ეს მომზადება, რა ხარისხის, რა კვალიფიკაციის, ვინ მოამზადებს, აქაც არის აზრთა სხვადასხვაობა, ეს ყველაფერი სამწუხაროდ ამ დრომდე ჩამოყალიბებული არ არის. არსებობს რამდენიმე კონცეფცია, რომელიც რამდენიმე თვის წინ იყო განხილული თავდაცვითი უშრობის კომიტეტზე, იქაც იყო საუბარი მაგალითისთვის ვეტერანებისთვის მიეცათ ეს უფლება, რომ ვეტერანები ჩართულიყვნენ ამ პროცესში და სწორედ ვეტერანებს მოემზადებინათ დღევანდელი რეზერვი. კარგი, კლიანობაში რომ ბოლომდე არ არის ჩამოყალიბებული. კლიანობაში რომ ვთქვა, სამი წელს კონცეფცია, რომელიც დიმიტრი შაშკინმა დღეს ჩვენს პარტნიორებს წარუდგინა. არის ეს კონცეფცია, არის ეს კონცეფციის კონცეფცია, ასე ვთქვათ. ალბათ ჯერჯერობით ეს არის საკმაოდ ზოგადი ხედვა, რადგანაც მას ქონდა პირველი შეხვედრა, ასე დავარქვეთ ეს. ამას ჭირდება მინისტრის ხედვის ჩამოყალიბება, რომელიც იდეაში უნდა გამოქვეყნდეს ძალიან მალე. ან დაახლოებით 1-2 თვის მანძილზე იყოს ცნობილი. მე ხა ის არ შევიტან ბატონი შაშკინის პროფესიონალიში სამხედრო საქმეში, მაგრამ ის რომ საქმეში ვერ ვერყვები და სხვა სხვაზე რა უნდა ვთქვა, მაგრამ მე მგონია რომ თქვა ამაში მარცხნებს ეს დევიზი რომელიც დღეს მოიყვანა რომ ჯერჯერობით ჩვენ მაინც იმ სტადიაზე ვართ როდესაც უფრო ლამაზი ფრაზებით ვცდილობთ რაღაც ფონს გასვლას ვიდრე რეალურად რაღაცის კეთებით იმიტომ რომ რატო გეუბნებით დევიზი როგორ არის არც მშვიდობიან დროს და არც უმში არც ერთ ადამიანს არ მივატოვებთ თითქოს ყველაფერი სწორია მაგრამ მეორე სხვა ეს სისულელეა უბრალოდ პირდაპირ შემიგვი მშვიდობიან დროში შაშკინი არ მიმატოვებს რას ნიშნავს მე მისი ცოლი ვარ, თუ რატო არ მიმატოვებს? წავიდეს რა, ის თავის გზაზე, მე ჩემ გზაზე. ანუ როგორც ლაპარაკი არ რეინჯერების დევიზე, რომ ჩვენ არცერთ ადამიანს არ ვტოვებთ. აქ არის საუბარი, რომ რეინჯერების წესია ბრძოლის ველზე არ დატოვონ, არც მიცვალებული, მოკლული, არც დაჭრილი თავიანთი თანამებრძოლე და ყველა თავიანთი, თქვა, თავის სიცოცხლის ფასად თუნდაც გაიტანონ ბრძოლის ველზე, მაგრამ რატომ არ უნდა მიმატოვოს ჯარისკაცებმა მშვიდობიან დროს? ანუ როგორ ჩათო უნდა ვიაროთ ჯარისკაცებთან? აქ სამწუხაროდ ვარაუდის დონეზე შეგვიძლია ხო ვისაუბროთ, რომ პირველი ეს არის მშვიდობიან დროს და არც ომში, ან ნიშნავს იმას, რომ ჯარისკაცი არ დარჩება უყურადღებოდ. ყოველ შემთხვევაში ჯარისკაცებზეა აქ. ჯარისკაცებზე არის საუბარი. ის რომ დევიზი გამოჩნდა, ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ აქამდე სამწუხაროდ თავდაცვით თავის დევიზი არ ქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის რეინჯერებისგან გადმოთარგმნილი და ჩამატებული რამდენიმე სიტყვა, ყოველ შემთხვევაში წინ სულ არის, იმიტომ რომ რიგ სამხედრო ნაწილებს საერთოდ არ ქონია დევიზი, რაც რომ ღერიან ხომ ება რაზვია. რაც ძალიან გასაკვირი იყო. ერთი რამ მინდა გითხრათ სწორედ აი ამ დევიზთან დაკავშირებით და ზოგიერთი მკვლევარის მოსაზრებაც გაგიზიაროთ, რომ შაშკინის დანიშნვა თავდაც მინისტრად იყო ერთგვარი რევერანსი იგივე შეერთებული შტატებისთვის. და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე შემოვიდა რეინჯერების ეს ახალი დევიზიც, რომელიც უკვე დიპლომატიურ კორპუსთან დღეს გაჟღერდა ოფიციალურად. რაც შეეხება ტოტალ ქერს, ანუ იგულისხმება დაცვას, ხო, სოციალურ დაცვას და ზრუნვას თითოეულ სამხედრო ტოტალური ზრუნვა მოსამსახურებს. აქაც ერთი გულდასაწყვეტი მომენტი აქვს თუნდაც ვეტერანებს, იმიტომ რომ ვეტერანები არც ერთ სიტუაციაში არ ფიგურირებენ, ანუ ესენი არ არიან მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული ბრძოლის ვეტერანები. სამწუხაროდ ამ ბოლო 20 წლის მანძილზე ძალიან ბევრ საბრძოლო მოქმედებაში იღებულობს კათოლიკეთის მონაწილეობას და ერთდას დავამატებ, აქ არ იგულისხმება მხოლოდ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლა. აქ იგულისხმება მაგალითად ვეტერანები, რომლებიც ბალკანეთში მსახურობენ.
ვეტერანები, რომელიც ერაყში მსახურობენ, ვეტერანები, რომელიც ავღანეთში მსახურობენ, ასეთი ვეტერანები საკმაოდ ბევრი ყავს. ანუ ბოლოდროინდელი ვეტერანები. რა თქმა უნდა, ერთი სიტყვა ჯერჯერობით ჩვენ არც ერთი მინისტრის ხედვაში ერთი სიტყვა მათ შეხება. ჩვენ მუდმივად ვიწევს ისეთ თემებზე საუბარი, რომლებიც ერთის ხური ვიცი და მეორეს თუ ვერ ვადასტურებთ, რადგან თვითონ ის ადამიანები, რომლებიდან სისტემა შემოდის, მე ნუ ეკრანზე გამოჩენას ერიდებიან და კამერებთან გამოჩენას, ხო? თქვა, ცნობილია, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჯარში არის ისეთი პრაქტიკა, რომ ადამიანები, რომლებიც რაღაც საპენსიო ზღვარს აღწევენ, მათ ერთი კვირით ადრე, ერთი თვით ადრე, სამი თვით ადრე უეცრად ათავისუფლებენ ჯარიდან, იმის გამო, რომ თქვა პენსია არ გადაუხადონ. ან არაძლევენ მურიგ წოდებას, რომ უფრო მაღალი პენსია არ გადაუხადონ. აი ესეთი რაღაცები არის, ხო, ეს ხდება რეალურად ესე. დიახ, სამწუხარო ფაქტები ამის არსებობს, ამის ფაქტები. და არა ერთი და ორი თან. დიახ, არა ერთი და ორი, განსაკუთრებულად ეს ტენდენცია იყო 2008 წლის შემდეგ, როგორც მაშინ დაემთხვა საბიუჯეტო კრიზის, სოფლიო ეკონომიკური კრიზის და იყო ერთგვარი არგუმენტი, უბრალოდ გასამართლებელი საბუთი, რომ ჩვენ არ გვაქვს თანხები, რომ გადავიხადოთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა მისაღები არ არის. ისე მანდოართ ეს. დიახ, ანუ დემუხს ეძახიან სამხედროები, დე პუნქტით გათავისუფლება არმიიდან, როდესაც სამხედრო მოსამსახურეს უკვე აღარ ეკუთვნის არანაირი პენსია, მიუხედავად იმისა, რომ 19 წელი იმსახურა მან თუ 21 წელი იმსახურა. ისინი მოდიან სახში. ამას ემატება პრობლემა, რომ სამწუხაროდ საქართველოში ამ დრომდე ვერ ჩამოყალიბდა გადამზადების კურსები, მაგრამ სამხედროები არის გარკვეული კასტა, რომელიც ვიწრო სოციუმში ცხოვრობენ. ისინი ცხოვრობენ ჯარისკაცულად და ისინი არიან ჯარისკაცები, ანუ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წამს უნდა შეასრულონ საბრძოლო ამოცანა. ამ ხალხის კვალიფიკაციის გადმოტანა სამოქალაქო სექტორში არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა, რომელზეც დღეს არავინ არ მუშაობს და ეს არის ფაქტი, ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, იმიტომ რომ ყავს უამრავი ვეტერანი, ხალხი რომელიც ომობდა და ამ ვეტერანი ამ შემთხვევაში უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ ბევრი წელი იმსახურეს ჯარში და სინამდვილეში ისინი საკმაოდ ახალგაზრდები არიან. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ საკმაოდ ახალგაზრდა ისტორია გვაქვს და ბოლო 20 წლის განმავლობაში, ანუ 20 წელი არ არის ის დრო, რომ ადამიანს არ მოესწროს თუნდაც ერთხელ თოფის გასროლა იმ საბრძოლო სიტუაციაში საკუთარი ქვეყნისთვის. აქ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ქვეყნის დაცვაზე. ასე რომ, გიორგი, ორი ინფორმაციაა კიდე, რომელიც გადამოწმებას მინდა ეს მოდი ვცალოთ მოკლედ. პირველი არის საუბარი, მე ზუსტად ვერ გავიგე ოღონდ რაზე, ნატოს სუროგატული არმია. დონალდ რამსფელდი ჩამოდის საქართველოში და იქნება ნატოს სუროგატული არმია. არასწორად იყო განმოთარგმნილი, ანუ სუროგატული არმია არ ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულად რამსფელდის ან ვინმეს. ანუ შეერთებულ შტატებს აქვს უამრავი მილიონი დახარჯული, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ეს არმია არის შვილობილი. და იქ არანაირ სუროგატულ არმიაზე, რომ ახალი არმია შეიქმნას, ახალი კონფლიქტი ძალიან და მეორე ნატოს წვერთების გატარებასთან დაკავშირებით შეიძლება ბოლო დღეებში ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელიც რომელშიც ერთის ხრივ მონაწილეობდა ქართველი ბიზნესმენები, მეორეს ხრივ კი პენტაგონის შესყიდვების მაღალჩინოსნები. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ პენტაგონმა შესაძლოა შეიძინოს მაღალი ხარისხის მქონე ქართული პროდუქცია და ეს ყველაფერი უკვე თავისი ქსელის საშუალებით გაფანტოს ავღანეთ თუ ასე შემდეგ. დაახლოებით 40 მილიარდ ამერიკულ დოლარს ხარჯავს პენტაგონი შესყიდვებზე. რეალური შანსი არის ნებისმიერი ბიზნესმენისთვის, რომ ამ სისტემაში ჩაჯდეს, რადგან თუ კი აქვს სერტიფიკატი პენტაგონის შესაბამის სამსახურის, მას აქვს ხელფეხი გახსნილი. და მართლაც პირველი შემთხვევა არის, უბრალოდ მეორე შემთხვევა, როდესაც ესეთი დონის შეხვედრა ჩატარდა. ერთადერთი კომპანია იყო, რომელიც 2011 წლიდან აკეთებდა ამ მომსახურებას, ანუ ქაღალდს აგზავნიდა და ახლა არის საუბარი იმაზე, რომ ჩაერთოს იქ სხვადასხვა კომპანიები. თუ გავითვალისწინებთ, ამ 40 მილიარდის გარდა 2014 წლის შემდეგ 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს, რომელიც იქნება გამოყოფილი ავღანეთის მთავრობისთვის მისი პოსტ აისაფის ოპერაციისთვის, საკმაოდ სერიოზული ციფრები არის ეს ყველაფერი და სერიოზული შანსი არის საქართველოსთვის, რომ მეტად ჩაერთოს ამ ყველაფერში. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც მიღებული იყო გადაწყვეტილება ქართული ჯარისკაცების ავღანეთში გაგზავნის თაობაზე, ის იყო უპირობო გადაწყვეტილება, ანუ სანაცვლოდ საქართველოს არაფერს არ იღებდა და ფაქტობრივად ნატოს გზა გადიოდა ქართულ ჯარისკაცებზე. ახლა არის საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა საქართველო თუ კი ის დაარადგენს მაღალი ხარისხის პოზიციას, თუ კი დააკმაყოფილებს, მიიღოს უკვე რაღაცა სერიოზული შედეგი, იმიტომ რომ ავღანეთში თუ კი ჩახედავთ გინდა Google-ში, გინდა Wikipedia-ში 0% არის წყალი. ანუ მინიმუმ შეიძლება წყლის გატანა, რაც საკმაოდ
სერიოზული კრიტიკის საგანი იყო ჩვენი მთავრობისთვის მაშინ, როდესაც ამ რაოდენობის ჯარისკაცებს ვაგზავნით ავღანეთში. ორ თვეში ჩვენი რაოდენობა ავღანეთში იქნება დაახლოებით 1700 ჯარისკაცი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატება უსურვოთ ქართულ ბიზნესმენებს. უსურვოთ აუცილებლად. წარმატება უსურვოთ დიმიტრი შაშკინსაც. იმედია რომ დევიზები, როგორ იყო, სიტყვა საქმეთ ლაპარაკის ნაცვლად. უსურვოთ დიმიტრი შაშკინს თავისივე ძველი დევიზი შეასრულოს. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს 10 საათზე 19-ზე მატრიცაში ნახვამდის.